მოგესალმებით. მოგესალმებით მეგობრებო. უდიდესი სიყვარულით და პატივისცემით და როგორც არასოდეს დღეს ყველა ამ ქვეყანაში და არა მხოლოდ ამ ქვეყანაში თქვენი შემხედვარე არის ამაყი და დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. დიდი მადლობა რომ არსებობთ. დიდი მადლობა რომ გული გიძგეთ ქართული პატრიოტიზმით, ხალხო. დღეს ძალიან ემოციური დღეა. ჩვენთვის ყველასთვის ძალიან ემოციური დღეა. ძალიან ბევრი ემოცია ირევა ერთმანეთში. ბევრი ემოცია ირევა. და პირველ რიგში პირველი ემოცია ეს არის ბრაზი. ბრაზი იმიტომ, რომ აქ და ახლა ჩვენს თვალწინ საქართველოში ისტორიული უსამართლობა ხდება. დიახ, ისტორიული უსამართლობა ხდება აქ და ახლა ჩვენს თვალწინ. თითოეული ჩვენგანი ძალიან მაგრად გაბრაზებულა ისტორიულ უსამართლობაზე საქართველოს ისტორიის წიგნებს, როდესაც ვკითხულობდით, სადაც ბევრჯერ განგვიდევნია, შეგვივიწროვებია, ან მოგვიკლავს კიდეც საქართველოს ერთგული დიდი ქართველი სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ეტაპზე ქვეყნის განვითარების მანძილზე. მაგრამ დღეს ის რაც ხდება, ამ ყველაფერს წიგნებში არ ვკითხულობთ. ამ რეალობაში აღმოვჩნდით. ჩვენს გარშემო არის ეს ისტორიული უსამართლობა. და დღევანდელი დღე საწინდარი არის იმისა, რომ კიდევ ერთი ძალიან სამარცხვინო საქართველოს ისტორიის ფურცლის დაწერის ნაცვლად ძალიან მალე თქვენ და კიდევ ბევრი სხვა საამაყო ფურცელზე დაწერს. დღეს თქვენ ეს დაამტკიცეთ უკვე, მოყვარესაც დაუმტკიცეთ და მტერსაც. მეორე ემოცია, რომელიც აი ამდენ იმ ემოციაში ირევა, ეს არის იმედი. და რატომ იმედი? იმიტომ რომ ის რაც უკვე მოხდა, მოხდა და ისტორიას ვეღარ შევცვლით. მაგრამ დღევანდელობას შევცვლით, შევცვლით თქვენი სიმრავლით, თქვენი სიმტკიცით და თქვენი სიმართლით. აი ამ ყველაფრით შევცვლით ჩვენ რეალობას და დღევანდელობას და ამიტომაც ერთ-ერთი ემოცია, რომელიც ჩვენ გვეუფლება ახლა, ეს არის იმედი. კიდევ ერთი ემოცია, რომელიც აქ ირევა თავისუფლების მოედანზე და არა მხოლოდ, ეს არის სოლიდარობა. ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ყველამ განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებისა, მანამ სანამ ხელისუფლების უთავმოყვარეო, არ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენება პოლიტიკურ ლექსიკაში, მაგრამ უნდა ვთქვა, მანამ სანამ უთავმოყვარეო ჯამბაზებს ქვეყნის მესამე პრეზიდენტი ყავთ ციხეში გამოკეტილი, ჩვენ მშვიდად ვერ ვიქნებით. ჩვენ ხელებს არ ჩამოუშვებთ, მანამ სანამ სამართლიანობა არ იზეიმებს. დღეს ყველა ხალხო, გარდა სამარცხვინო მოღალატე ხელისუფლებისა, გარდა ოკუპანტებისა, გარდა კრემლის პროპაგანდისტული არხებისა, ყველა სოლიდარულია დანარჩენი მთელი ნორმალური ცივილიზებული სამყარო მიხეილ სააკაშვილთან. და ნუ რავის ნუ ექნება იოტისოდენა იმედიც კი, რომ ვინმე შეეგუება მოცემულობას, რომ მიხეილ სააკაშვილი ამ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი იქნება ციხეში გამოკეტილი და ჩვენ ბრძოლას არ გავაგრძელებთ მანამ, სანამ ის არ გამოვა გარეთ, ხალხო. არა როგორც ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებელი, სულით ჩამდგმელი თანამედროვე ქართული სახელმწიფოსი, არა. არა მხოლოდ როგორც ბაქლაძე დიდი პოლიტიკოსი, როგორც პირველ რიგში ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ყველა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს, ვინც დღეს აქ მოვიდა და გაიზიარა ეს ტკივილი და ეს საფრთხე, რომლის წინაშეც ჩვენ აღმოვჩნდით ყველანი ერთად და ბევრი რაღაცა გადააბიჯეთ. დიდი მადლობა, მე ვნახე აქ ბევრი პოლიტიკური განსხვავებული პარტიების წარმომადგენლები. მადლობა ხალხო, ასე უნდა აშენდეს თანამედროვე სახელმწიფო. ეს აქცია არ და ვერ იქნებოდა ნაციონალური მოძრაობის ეგიდით ჩატარებული. მიხეილ სააკაშვილს როგორც ასეც კი არ სჭირდება ზრუნვა, არამედ ამ ქვეყნის ღირსებას და მომავალს სჭირდება ზრუნვა და მადლობა, რომ როგორც ერთნი ისე დავდექით და აურაცხელი რაოდენობის ადამიანი გამოვიდა, მაგრამ ყველაფერთან ერთად უცხოელმა ჟურნალისტმა გკითხა ერთი საათის წინ, რას უკავშირებთო ამ რაოდენობის ადამიანის გამოსვლას ქუჩაშიო. იცით, ყველაფერთან ერთად ძალიან ბევრი ქართველი მიხვდა, რომ ხელიდან გვეცლება ამ ქვეყნის სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა და თავისუფლება. რეალურად ეს საფრთხე აქვს დღეს ქართველს. დიახაც, ოლიგარქმა ამ საფრთხის წინაშე დაგვაყენა ჩვენ და სხვანაირად ჩვენ არ შეგვეძლო, მოქცეულიყავით და არც თუ ისე ცოტა ადამიანი საუბრობდა დღემდე, რამდენი ადამიანი გამოვა? გამოვა რო არ გამოვა, ბევრნი ვიქნებით თუ ძალიან ბევრნი. იმაზე ბევრნი ვართ, ვიდრე ყველას წარმოედგინა. და რატომ იცით? იმიტომ რომ ისტორიულად ქართველ ერს ახასიათებს ყველაზე მაგარი თვისება. გარდამტეხ, გადამწყვეტ მომენტში ჩვენ შეგვიძლია ერთიანობა, ჩვენ შეგვიძლია ხელი ხელს ჩავკიდოთ ერთმანეთს და აქ თავისუფლების მოედანზეც მათ შორის, სადაც სული დალია უამრავმა ქართველმა წინაპარმა იმისათვის, რომ აი ასე თავისუფლად ჯერ კიდევ საქართველოს დროშას ეფრიალა, ამ დროშების დაწევის უფლებას არავინ არავის მიცემს და ამიტომ ვართ აქ ბევრნი. მაგრამ მეკითხებიან, რომ რა საღამო იყო დღეს აქ? რას ვაკეთებდით? ხალხო, პოლიტიკური გამარჯვება შეუძლებელი არის, თუ მანამდე მორალურად არ გაიმარჯვე. დღეს ჩვენ მორალურად გავიმარჯვეთ, ქართველმა ხალხმა დამიჯერეთ, მენდეთ მერწმუნეთ, ხალხო, მთელმა მსოფლიომ დაინახა თუ რას ნიშნავს მისი უდიდებულესობა ქართველი ხალხი. მიხეილ სააკაშვილის თხოვნა იყო, რომ არ გვინდა ჭირის უფლობა, არ გვინდა მწუხრი, ბრძოლის ყიჟინა გვინდა, ცივილიზებული ფორმით, სიმღერაც იყოს, დროშაც ფრიალებდეს, ღიმილიც იყოს, ბედნიერებაც იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ხელის გაწვენის მანძილზე გამარჯვება გველოდება, ხალხო, რომელსაც არ გავატანთ ბიძინა ივანიშვილს. და თუკი ბიძინა ივანიშვილი 30 ოქტომბერს გაბედავს და იგივეს იკადრებს, რაც 2 ოქტომბერს იკადრა და გვაკადრა და აკადრა ხალხს. იკადრებს ძალადობას, მოსყიდვას, მუქარას, ფიზიკურ ანგარიშსწორებას და ათას მანკიერებას, რომელიც არ აღმოჩნდა საკმარისი მისთვის გამარჯვების მოპოვებისთვის, არავისთვის სიურპრიზი არ უნდა იყოს, რომ კიდევ უფრო მეტნი გამოვალთ და კიდევ უფრო მკაფიო ხმას გავაგონებთ, ოღონდ არა უბრალოდ ხმას, ხალხო. ჩვენი ძალა არის უკვე შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ სიმრავლეში. ბიძინა ივანიშვილო, თავს უფლებას მივცემ და აი ძვირფასი საზოგადოების სახელით გეტყვი. თუ შენ 30 ოქტომბერს გაიმეორებ იმას, რაც გააკეთე 2 ოქტომბერს, ჩვენ შევიკრიბებით მთელი საქართველო თავისუფლების მოედანზე, რუსთაველის გამზირზე და შენზე იქნება დამოკიდებული ჩვენ ხალხი ვიზეიმებთ გამარჯვებას,. მოპოვებაში ჩვენ მანკიერად ხელი არ უნდა შეგვიშალო, თუ ჩვენ დავიცავთ ამ ქვეყნის აწმყოს და მომავალს და რაც მთავარია ღირსებას. ეს არ არის ხუმრობა ხალხო, ეს არის წმელი სიტყვები. არც ერთ ჩვენგანს არ გვიღირს, არ გვიღირს ღირსების შელახვა. ამდენ ადამიანს ვერავინ, ვერც როდიონოვი, ვერც გრაჩოვი და ვერც ახლანდელი, ვერც პუტინი ვერ დაამარცხებს ვერასოდეს. რატომ იცით? იმიტომ რომ მართლები ვართ. მართლები ვართ როგორც არასოდეს. კითხულობენ მეგობრები, რა არის გეგმა? როგორია თქვენი გეგმა? გეგმა არის ერთადერთი. გეგმა მეორე ვერ და არ იქნება. ეს გეგმა არის გამარჯვება და გამარჯვება და არაფერი მეტი სხვა. ყველა 30 ოქტომბრამდე უნდა გადავნაწილდეთ პირველ რიგში, ჩემი თხოვნა იქნება საარჩევნო უბნებზე დამკვირვებლებად და წარმომადგენლებად, ხალხო, არ დავიზაროთ. აი იქ უნდა აღვმართოთ მშვიდობიანი ცოცხალი კედელი, რომ პარაზიტებმა ვერ მოიპარონ ამ ქვეყნის მომავალი. გამადიდებელი შუშით შევხედავთ ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლებს. გამადიდებელი შუშით შეხედავს მთელი დასავლური დემოკრატია. და მართლაც უღირსი უნდა იყოს ის ადამიანი, ვინც კიდევ თუ გაბედა ბიძინა ივანიშვილმა აბუჩად აგდება ჩვენი, ჩვენ მას ამ ყველაფერს ვაპატიებთ. გამორიცხეთ, თუ რამე მინდა გაიგოთ ახლა, თუ რამე მინდა თქვენ თქვენ სახლებში, თქვენ ძვირფას ოჯახებში წაიღოთ გზავნილის სახით, არის შემდეგი. 30 ოქტომბერს, ხალხო, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მშვიდობიანად იმისათვის, რომ წინააღმდეგობის გაწევის უნარიც კი არ ქონდეს ბიძინა ივანიშვილს, მიხეილ სააკაშვილმა თავისი თავდადებით და თავგანწირვით. მიუხედავად იმ რისკებისა, რომელიც მის წინაშე არსებობდა, არაფრად ჩააგდო დევნისა და ციხის საფრთხე და ამ თავდადებამ და მის მიერ გადადგმულმა ძალიან დიდმა ნაბიჯმა მის ბრძოლაში რეჟიმი გაბზარა, უსამართლობა დაასუსტა და ძალადობის მუხტი, რომელიც მოდიოდა ხელოვნურად აზვირთებული, შეამცირა. დღეს ჩვენ ვხედავთ, დიახაც, შეშინებულია ხელისუფლება, ხალხო, რომელიც იმას კანტროლობდა, რასაც დღეს კანტროლობდა რუსთავში, სამტრედიაში, გორში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საკუთარი დეპუტატები გამოიყვანეს და ფიზიკური შეურაცხყოფის მცდელობები ქონდათ თქვენზე. მაგრამ მადლობა იმისათვის, რომ თქვენ მშვიდობით უპასუხეთ მათ აი ამ გამოხტომას. ეს არის ძალა, რომელიც გაგვამარჯვებიებს 30 ოქტომბერს. დღეს შესაძლებელია მავანი ელოდებოდა, რომ აი ამ აურაცხელი ადამიანის შეკრების შემდეგ აგრესიული ნაბიჯები გადაიდგმეოდა ჩვენს მიერ. და სადღაც ცოტა ადამიანმა, რამდენიმე პოლიტიკოსმა პატივი სცემა მათ, მაგრამ თქვენს იცით რა? ჩვენ არ მივალთ იქ, სადაც არ ვიცით რა ორგანიზაცია, რა ორგანიზაციული საკითხები როგორ გადაწყდა. ამიტომ შორიდან დავაკვირდებითო და რატომ ქონდათ ის მოლოდინი ხალხო ვინმეს, რომ ჩვენი თვითმიზანი არის ძალადობა, ხალხო, ჩვენი თვითმიზანი ძალადობა არასოდეს არ ყოფილა. ჩვენი თვითმიზანი ვინმეზე თავდასხმა არასოდეს არ ყოფილა, მაგრამ ჩვენი თვითმიზანი იქნება საკუთარი თავებისა, ოჯახებისა და სახელმწიფოს და ხმების დაცვა 30 ოქტომბერს ან ბიძინა ივანიშვილი შეეგუება რომ მაცნება, ან ბრძოლა გვპირდებით იქნება ბოლომდე. იქნება შეუპოვარი მხოლოდ წინსვლა. მხოლოდ წინსვლა და მხოლოდ ბრძოლის ყიჟინა. და აქ არ უნდა ვიყოთ ჩვენ მარტო, და არ ვიქნებით მარტოები. მე მინდა რომ მთელი საზოგადოება ისევე როგორც დღეს აქ ვიყავით, ერთად დავდგეთ ხალხო. იმიტომ რომ აი ამ უბანში გავიზარდე და დავიბადე, ხომ? და 2003 წლამდე მახსოვს, აი ამ დროს ღამის ამ საათებში შეუძლებელია ფეხით აგევლო და ასულიყავი და მოხვედრილიყავი ჭონქაძის ქუჩამდე. ისე თუ ვიღაცა ან იარაღით არ დახვდებოდა, ან ცივი, ან ცელსასროლით. და სიცოცხლე არაფრად ღირდა. პოლიცია როგორც ასეთი არ არსებობდა. სახანძრო სამსახური არ არსებობდა. არ არსებობდა სასწრაფო დახმარება, სახელმწიფო არ არსებობდა. არსებობდნენ კანონიერი ქურდები მხოლოდ, რომლებიც მართავდნენ ამ სახელმწიფოს. და ბევრ ადამიანს აღარ ქონდა იმედი საერთოდ, რომ შეიძლება ამ ქვეყანიდან რაიმე გამოვიდეს. არა შუქი, არა გაზი, არაფერი, არანაირი ელემენტარული საბაზისო პირობებიც კი ნორმალური ცხოვრებისათვის. და სრულიად მოულოდნელად, იმიტომ რომ ადამიანს მის მეგობრებთან ერთად სჯეროდა წარმატების, ხო თუ არ ვცდები, აი ამ აივნიდან მიმართა საზოგადოებას. და მოხდა მშვიდობიანი ცვლილება ხელისუფლების, ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია. და ძალიან მალე უდიდესი კონტრასტი დაინახა ყველამ. ყველამ აბსოლუტურად და სახელმწიფოებრივი საფუძვლები კი არ შეიქმნა მხოლოდ. ცხოვრების სტანდარტი იქნებოდა და იზრდებოდა. და ბევრი ადამიანი მოისწრაფოდა საქართველოში, რომ აქ ჩამოსულიყო და ეცხოვრა და ბინა დაედო. კახეთში ტურისტი არ ჩადიოდა უბრალოდ, იმიტომ რომ შესაბამისი პირობები არ იყო. მხოლოდ ხაშლამის საჭმელად თუ ჩადიოდნენ კახეთში. სამეგრელოში ან ჩახვიდოდი დაღამებამდე, ან ვერ ჩახვიდოდი ისე, რომ მანქანა არ წაერთვიათ. ამ ადამიანმა გააკეთა ის, რაც მოდით ვაღიაროთ, ჯერ ვერც ერთმა ჩვენგანმა ვერ გავაკეთეთ. და ეს ადამიანი არ იმსახურებს, ხალხო. ღარიბაშვილის ხელით და ივანიშვილის ხელით აი ამ უსამართლო სატუსაღოში იყოს. არავინ არ უარყოფს. და ეს არის ჩვენი სიძლიერე, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობის და მათ შორის მიხეილ სააკაშვილის. არავინ არ უარყოფს, რომ დიდი საქმეების კვალდაკვალ, რა თქმა უნდა, შეცდომებიც დაუშვიო, იმიტომ რომ ბევრი გამოწვევა მქონდაო. ახალგაზრდა გუნდი ხელისუფლებაში მოსული. მაგრამ ვის არ დაუშვია შეცდომა? მაგრამ იმ სასამართლოსი, რომელსაც მურუსიძე განკარგავს ივანიშვილის დავალებით, არანაირი უფლება არ აქვს მიხეილ სააკაშვილის გასამართლების, ხალხო, და ვერც გაასამართლებს. ნდობა არის ნულოვანი ამ სასამართლოს მიმართ. მიხეილ სააკაშვილმა, მე მინდა აქედან მივმართო, მიშა, შენ მორალურად უკვე გაიმარჯვე. მორალურად ხარ უკვე გამარჯვებული. აი როგორც გაიმარჯვე მორალურად უკვე, ასევე ეს ქვეყანა გათავისუფლდება ამ აწუხებისგან და მიტაცებულ სახელმწიფოს ჩვენ ხალხს დავუბრუნებთ. ეს არის მიხეილ სააკაშვილის გეგმაც. რა არის გეგმაზე, როდესაც ჩამოვარდება საუბარი? ეს არის ჩემი გეგმაც, ეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გეგმაც, ეს არის მთელი ოპოზიციის გეგმა. ეს არის ყველა პატრიოტსანი ღირსეული საქართველოს მოქალაქის გეგმა. ჩვენ არ გვინდა ვიღაცის დამარცხება, ხალხო. ჩვენ გვინდა გამარჯვება. ჩვენ გვინდა რომ ქვეყანაში იცხოვრებოდეს და ბევრი ბედნიერი ლაღი ადამიანი ცხოვრობდეს. ამიტომ ვიბრძვით, ამიტომ მე ზვარაკად ვეწირებით, ამიტომაც გადადგა ეს ნაბიჯი მიხეილ სააკაშვილმა. მე ვიცი, ისიც ვიცი ძალიან კარგად, რომ დიდი პარტია ვართ, მართლაც დიდი პარტია ვართ. სხვადასხვა გავლენები და ინტერესებია ჩვენს პარტიაში, ხო ნორმალურია, ევროპული ყაიდის პოლიტიკური ორგანიზაცია. მიხეილ სააკაშვილი დიდი პოლიტიკური ფიგურაა და შესაძლებელია ჩვენ და უნებურად ჩვენს მეგობრებს, ჩვენს კოლეგებს რაღაცა კომპლექსს ვუჩენდეთ. მაგრამ მერწმუნეთ ხალხო და მიხარია, რომ უმრავლესობა დარწმუნებულია იმ სიტყვებში, რომელსაც მე ახლა ვიტყვი. არასოდეს ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა არ ყოფილა იმდაგვარი, როგორიც არის ახლა. თუ კი რამე გვინდა, თუ კი რაიმესკენ მივისწრაფით, ეს არის ერთობა და გაერთიანება. ეს არის ერთსულოვნება, ხალხო. ეს არის ერთიანი მოძრაობა, ერთიანი არა ნაციონალური მოძრაობა, არამედ ერთიანი სახალხო მოძრაობა, ხალხო. არ ვაპირებთ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ერთპარტიულად მოსვლას. შესაძლებელია ნაციონალური მოძრაობის გულმხურვალე. რაღაც რაოდენობას ამორჩევლების ეს არ მოწონს, როდესაც ვამბობ, მაგრამ პრაქტიკამ გვაჩვენა, თუ ჩვენი მისწრაფებები არის ევროატლანტიკური, დასავლეთისკენ, ცივილიზაციისკენ, დიახა, ცივილიზაცია და დასავლური დემოკრატია მუშაობს ერთიანობით და მრავალფეროვნებით. და ეს გვინდა ამ ყველაფრის, დიახა, პიონერებიც გვინდა ვიყოთ. ჩვენ გვიხარია, რომ ბევრი კოლეგა ოპოზიციური პარტიის ლიდერს და თანამებრძოლს დღეს ეს კომპლექსი აღარ აქვს და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ დავარწმუნოთ ერთმანეთი, რომ ეს საქართველო, ეს მაიდანი, ეს თბილისი, სამეგრელო, კახეთი, საფრთხე-ჯავახეთი, იმერეთი, გურია ყველას ეკუთვნის, ხალხო. ეს არის ის გზავნილი, რომელიც მინდოდა ყველა ოჯახში შესულიყო. მაგრამ მთავარი მინდა ასევე ვთქვა, გავიმეორებ. არ ვხუმრობთ ბიძინა ივანიშვილო. არ ვხუმრობთ. ჩვენ უკან დამხელები არა ვართ, სიცოცხლის ფასადაც კი. მაგრამ ეს სიცოცხლე ჩვენთვის ძალიან ძვირფასია. არაფერი, არც ერთ ჩვენგანს. დაწყებული მიხეილ სააკაშვილით, გაგრძელებული ნებისმიერ ჩვენგანით. არაფერი იმაზე ძვირფასი არ გვაქვს, ვიდრე ჯანმრთელობაა და ვიდრე სიცოცხლეა. მაგრამ სიცოცხლეც და ჯანმრთელობაც სამსხვერპლოზე მისატანი თუ იქნება ამ ქვეყნის გამარჯვებისთვის, მივიტანთ, აუცილებლად მივიტანთ. იმიტომ რომ ღარიბაშვილებს და ბატონ კობახიძეებს ან ჯერ თქვენ ოჯახაშენებულებო, სად გაიზარდეთ? ვინ გასწავლათ? როგორ იქცევით დატყვევებულ ადამიანს, რომელიც უკვე მერამდენე დღეა შიმშილობს? და არავინ იცის ხვალ და ზეგ მის ჯანმრთელობას რა ბედი ეწევა. რა შეურაცხყოფებს აყენებთ? როგორ აბუჩად იგდებთ? და თქვენ გონიათ რომ ამით ჩვენ გვაყენებთ ამ მიხეილ სააკაშვილის შეურაცხყოფას? მე მგონია პირიქით, ამით თქვენ თავს იმცირებთ. მე პირდაპირ გეუბნებით, არ მინდა ბიძინა ივანიშვილი ვიხილოთ ციხეში, მაგრამ დარწმუნებული ვარ ხალხო, თუ ამ ადამიანმა ასე გააგრძელა, რასაც აკეთებს და აღამოჩნდებოდა ციხეში, მე დარწმუნებული ვარ, ნაციონალური მოძრაობის ვერც ერთ ლიდერს ვერ ვხედავ საჯარო კომუნიკაციაში მედიასთან, რომელიც დასცინიდა პატიმარს, ხალხო. ისინი გვესაუბრებიან ადამიანების უფლებების დაცვაზე, როდესაც დღენიადაგ საარაკო ტერმინოლოგიას გამოიყენებენ. მაგრამ რაც არ კლავს გვაძლიერებს, რაც არ კლავს მიხეილ სააკაშვილს აძლიერებს, ხალხო. ვერ წარმოიდგენთ რა ხდებოდა დღეს აქ. ჩვენ როგორ უნდა ვერ მოვიგოთ 30 ოქტომბერს, ხალხო? დაატრიალებენ კარუსელებს? არ გაუვართ, ხალხო. ეხა დავალება აქვთ მიცემული, რომ თბილისში თითოეულ უბანში არარეგისტრირებული იმ რაიონში მაცხოვრებლის თითო უბნის უფროსმა ოთხი პირადობის მოწმების მონაცემები მიუტანონ ქართული ოცნების იქ შტაბის უფროსებს, რომ კარგად წარმოუდგენიათ რა ელოდებათ მათ 30 ოქტომბერს და ცდილობენ კარუსელები დაატრიალონ. რა არის ამისი გამოსავალი, ხალხო? და სად არის? ძალიან მაღალ აქტივობაში. თბილისში დაახლოებით 100 000 თბილისელი პირველ ტურში არჩევნებზე არ გამოცხადდა. აი ეხლა უმრავლესობა უნდა მივიდეთ და ჩვენ ყველა ვარიანტში არჩევნების შემდეგ ვიკრიბებით თავისუფლების მაიდანზე. და თუ როგორ მოვიქცევით, ეს დამოკიდებული იქნება ბიძინა ივანიშვილზე. ეს დამოკიდებული იქნება და მთელი პასუხისმგებლობა ეკისრება ბიძინა ივანიშვილს, ხალხო. ჩვენმა ევროპელმა და ამერიკელმა ძვირფასმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა და მიხარია, რომ დაივიწყეს, რას ნიშნავს ეშინოდეთ საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოების, ეშინოდეთ საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობის დაკარგვის, ეშინოდეთ საკუთარ ქვეყანაში თავისუფლების დაკარგვის მთლიანად. ჩვენ ჯერ კიდევ, როდესაც ახლა სახლებში წავალთ და დავბრუნდებით, ხო? იმდენად მოწყვლად გეოპოლიტიკურ კონტექსტში ვართ და ვიმყოფებით და ვარსებობთ, არ ვიცით დილის 8 საათზე რო გავიღვიძებთ, ამ ქვეყანაში დროშა იფრიალებს თუ არა ქართული. იმიტომ რომ აი აქედან ძალიან. ცენტრიდან თბილისის 40 კილომეტრში რუსი ტანკი დგას, ხო? მაგრამ უკვე შემოსულნი არიან რუსეთის ფედერაციის საცეცეები სახელისუფლებო ყველა შტოში, ხახნო. ისტორია იწერება თქვენი ხელით, ხახნო. 30 ოქტომბერს ჩვენ ძალიან ბევრმა ისტორია უნდა დავწეროთ. ზოგჯერ თეთრი შურით მშურს ხოლმე ბავშვი ვიყავი, რომ როგორ მოხდა ცოცხალი ვიყავი, აქვე ვცხოვრობდი და 9 აპრილს 89 წლის ვერ ვიყავი რუსთაველის გამზირზე. დიდი პატივი იყო, იქ ვინც მოახერხა ყოფნა. და იგივე პატივი იქნება 30 ოქტომბერს, როდესაც ჩვენ ძალიან ორგანიზებულები, ძალიან მობილიზებულები, იქ სადაც პირველად ბრძოლის ველი გავა, საარჩევნო უბნებზე ვიქნებით. და ამის შემდეგ ვიზეიმებთ გამარჯვებას თავისუფლების მოედანზე და სამეგრელოდან, აი სოფელი ხურჩიდან დაწყებული, ახალქალაქით გაგრძელებული და მარნეულით კიდევ მთელი საქართველო შევიკრიბებით აქ, ხალხო. არ არსებობს მოკრიმინალო ელემენტებს საკუთარი ჩვენი შვილების მომავალს ვერ მოვაპარიებთ, ბიძინა ივანიშვილი. ტყვია შუბში რომ გაგვარტყა, პატივი იქნება, იმიტომ რომ ეს ის ბრძოლა იქნება, სადაც ჩვენი შვილებისთვის დავეცემით ბრძოლის ველზე, ხალხო. არ მოგაპარინებთ, არ მინდა რომ ჩვენმა შვილებმა ჩვენი გასაკეთებელი გააკეთონ 20 წლის შემდეგ. თუ სიცოცხლეა დასათბობი, თუ ჯანმრთელობა არის მოსასმობი, ჩვენი ჯანმრთელობა და სიცოცხლე მოისმობა, ხალხო, მაგრამ მშვიდობიანი ხალხი ვართ ჩვენ. არაფერი სხვა არ გვამოძრავებს. ნუ შეგაშინებთ თქვენ ძვირფასო ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლებო, რომ იქნება რაიმე სახის ანგარიშსწორება. არავითარი ანგარიშსწორება არ იქნება. სუსი არის თქვენსკენ, პროკურატურაა თქვენსკენ. აი აგერ ნახეთ, რამდენი ადამიანი გამოვა 24 ოქტომბერს ერთი ამ 20 დიდ ქალაქში და რამდენი ადამიანი გამოვალთ მერე თავისუფლების მოედანზე. და რაც გინდა ის გააკეთე. გინდ ღარიბაშვილი ჩაიყენე წინ, გინდ კობახიძე, გინდ ანზორ ჩუბინიძე და გინდ არ ვიცი ნებისმიერი ბატონი ვოლსკი. არ ხუმრობთ ხალხო. არაფერი საჩხუბარი ჩვენ არა გვაქვს. აი ასე ხელებს ავწევთ და ხელებ აწეულები დაგამარცხებთ ხალხო. მშვიდობიანად დაგამარცხებთ, სიმრავლით დაგამარცხებთ. ახლა ჩემო მეგობრებო, ზოგადად ყველაზე რთული ნაწილი არის დიდი შეკრების კულმინაციური ეტაპი, იცით? იმიტომ რომ ჩვენი მეგობრების ნაწილი ყოველთვის გამოინახება, ვინც იტყვის, რომ რამდენი შევიკრიბეთ, ხალხო, სად მივდივართ, რას ვაკეთებთ, იქ წავიდეთ, აქ წამოვიდეთ. ხალხო, ყველაფერთან ერთად ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ გვაქვს დიდი პასუხისმგებლობა, მათ შორის მე. და ზუსტად ვიცი, დღეს რა მოხდა. მოხდა ის, რაც აქამდე არასოდეს მოხდარა უკანასკნელი 9 წლის განმავლობაში. გადაივსო მთელი თავისუფლების მოედანი და რუსთაველის გამზირი. და ეს არის ის, რისთვისაც თქვენ შეწუხდით და ჩამოხვედით და ეს სურათი შექმენით. ამიტომ მორალურად ეხლა გაძლიერებულები ჩვენ ვართ უკვე. პოლიტიკური აკი ვთქვი უკვე, გამარჯვება კი რამდენიმე დღეში უნდა გავიფორმოთ. არ მივცეთ შესაძლებლობა გავფანტოთ და წყალს გავატანოთ ყველაზე ძვირფასი, რაც გვაქვს, ჩვენი მართლაც წელში გამართულობა და ზნეობრივი და მორალური პოზიცია, ხალხო. უფლება არ გვაქვს. ახლა ჩვენ, რასაც ბიძინა ივანიშვილი ელოდებოდა და ჩასაფრებული იყო, აი ეხლა, აბა, ჯერ ხო იმედი ქონდა რომ არ შევიკრიბებოდით ამდენი. აქ ხო შეცდა. ეხლა ერთი იმედი აქვს, რომ იქნებ რაიმე სახით შეცდომა დავაშვებიო 30 ოქტომბერს ნიკა მელიას ეხლა მეგობრებთან ერთად და ხან იქ შევარდეთ და აქ შევარდეთ. არაფერი არსად შესავანი ხალხო არა გვაქვს. წინ გველოდება ისტორიული თარიღი 30 ოქტომბერი, სადაც ეს ქვეყანა უნდა გავათავისუფლოთ და გავათავისუფლებთ და მიხეილ სააკაშვილიც გათავისუფლდება. ხალხო, როგორც ქვეყნის პრეზიდენტი, სირცხვილია. სირცხვილია. მორჩა გათავდა. არ შეიძლება. ის რაც არ იკადრა მიხეილ სააკაშვილმა, რა 2003 წლამდე საქართველო არ ახსოვს ბიძინა ივანიშვილს და რომელიმე საქართველოს მოქალაქე იტყოდა, რომ აი დაუშვათ. რატო დააკავეთ ედუარდ შევარდნაძეო? აი აბა არც მოიძებნებოდა ასეთი ადამიანი. მაგრამ მიხეილ სააკაშვილი აღმოჩნდა შორს მჭვრეტელი ადამიანი, მართლაც სახელმწიფო მოღვაწე, რომელმაც ეს ნანაბიჯი არ გადადგა. იმ მმართველობას ეხება, სადაც სახელმწიფო არ არსებობდა, ხალხს უსვამ, გახსოვთ? სახელმწიფო კრიმინალთა ბანდა მართავდა. და მიუხედავად ამისა, ეს ნაბიჯი მან არ გადადგა. და ადამიანი, რომელმაც თქვენთან ერთად, ძალიან ბევრ ადამიანთან ერთად, უბრალოდ ღირსება შემატა ექიმს ბოლო-ბოლო, სადაც საავადმყოფოში არ არსებობდა, არ ვიცი, სალარო და პაციენტი რომ მიდიოდა საავადმყოფოში 2003 წლამდე ვარდების რევოლუციამდე, რო გასინჯავდა ექიმისთვის ფული ხალატში უნდა ჩაედო. და რამდენად დამცირებული იგრძნობდა თავს, დამცირებულად იგრძნობდა თავს ექიმი, წარმოგიდგენიათ. პოლიციას გააჩერებდი, ჯიბეში ფული უნდა ჩაგედო. გინდოდა სამედიცინო უნივერსიტეტში ან ნებისმიერ უნივერსიტეტში მოწყობა? დიახაც, ფული უნდა გადაგეხადა რექტორისთვისა და ლექტორისთვის. ასეთი სახელმწიფო იყო, ხალხო? იყო თუ არა იყო? თავისით შეიცვალა, არ შეცვლა, ვინ შეცვალა? ამ ადამიანმა შეცვალა, მეგობრებთან ერთად შეცვალა და ამიტომ ჩვენი არა უბრალოდ სურვილია, არამედ ვალდებულება არის, რომ ქვეყანა გათავისუფლდეს ოლიგარქიული რეჟიმისგან და სააკაშვილი მიხეილი გამოვიდეს უსამართლო ციხიდან. საერთაშორისო დღის წესრიგში იყო, ხალხო. მე ამაყებოდა რიგითი საჯარო მოხელე, როდესაც ვიყავი, ჩამოდიოდნენ უცხოელები სტუმრად დელეგაციების სახით და როგორც საკუთარ სახლში ისე მიმყავდა, როდესაც მაგალითად იუსტიციის სახლს ვათვალიერებებდი, მიხაროდა, საკუთრების განცდა მქონდა. მეგონა რომ მეც ვიყავი პატარა მცირე შემომქმედი ამ დიდი თანამედროვე საქართველოსი, ხალხო. და ბიძინა ივანიშვილს უნდა ამ ისტორიის გადაწერა? არ გამოგივა ბიძინა ივანიშვილო, არ გამოგივა, იმიტომ რომ გააზრებული გვაქვს, რომ ისტორიული გამოწვევის წინაშე ვდგავართ და ისტორიულ უსამართლობას ჩვენ არ დავუშვებთ. ამიტომ ახლა როგორც ჩვენ შევიკრიბეთ, აი ესე მტკიცედ, ურყევად, მრავალრიცხოვანი შეკრება გავმართეთ. არ დაგიმალავთ და რა თქმა უნდა განვიცდიდი. განვიცდიდი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი რა იქნებოდა ფასი იმისა, თუ თავისუფლების მოედანსა და რუსთაველის გამზირს ჩვენ შევავსებდით. და დავინახეთ და ახლა უფრო გამაგრებულები და ენერგია გაატკაცებულები ვართ. ამიტომ ძალიან მშვიდად, როგორც ახლა შევიკრიბეთ, უნდა დავიშალოთ, დავუბრუნდეთ ჩვენ ჩვენს სახლებს, ჩვენ ოჯახებს და მოვემზადოთ 30 ოქტომბრისთვის. და 30 ოქტომბრის შემდეგ რაც გავაკეთებთ და როგორ გავაკეთებთ, ბუნებრივია ეს კომუნიკაცია გვექნება. ახლა კი მინდა მეგობრებს ვთხოვო, საქართველოს ჰიმნი გვინდა ერთად ვიმღეროთ. ერთად ვიმღეროთ, როგორც ის ჩვენ შეგვეფერება, ხალხო, მობრძანეთ.